ისეთ სამსახურში რას ვაკეთებ? შემგროვებელი ვარ. ზემოთ ვიყურები და ვიჭერ ყველაფერს, რაც ციდან ვარდება. ხომალდზე რა არის? მისიაზე მომიღევით. რამე უჩვეულო ხომ არ გინახავთ? ამდენს ნახდა და არ მიხდიან. სად არის ჩემი შოკოლადი? როგორც ხვდები, მექსიკაში რაღაც მოხდა. მაინტერესებს თქვენ და თქვენი ხალხი საფრთხეს თუ წარმოადგენთ? საფრთხეს თუ წარმოადგენთ? ჩვენი მთავარი კოზირი ეგაა. კაცებლები ბუხართან არ შედან და თავის ქალების გასუვენირებს არ აწყობენ. კოსმოსი ფრობენ. მაგრამ ახლა მთავარი ეს არ არის. უნდა შემეშინდეს? როგორც გინდა. გონი კარგად იცი ხომალდზე რაც არის.